მეგობრებო, მოგესალმებით, დიდება უფალს, შეგვეწიოს უფალი, მამა, ძე, სული წმინდა ყველა ჩვენ მართალ საქმეში. დღევანდელ დღეს გილოცავთ. უფალო, გვასწავლე სიყვარული, გვარგუნე მშვიდობა, მოგვმადლე ჯანმრთელობა, გვაცილე ბოროტი. გილოცავთ დღევანდელ დღეს, მეგო და დებო. შეგვეწიოს უფალი, მამა, ძე, სული წმინდა. წავიკითხოთ ლოცვები, მადლობა უფალს ყველაფრისთვის. ყველაფრისთვის მადლობა ღმერთო. ყველაფრისთვის მადლობა, რისიც ღირსი ვარ, ზუსტად ისე გვექცე და მადლობა ყველაფრისთვის ღმერთო. დიდება უფალო შენ სახელს და მადლობა გამჩენო ღმერთო ყველაფრისთვის. წავიკითხოთ ლოცვები. მადლობა ღმერთო, ჩვენით რო ალამაზებ ცხოვრებას, შენ სასწაულ მშვენიერ გარემოს. მადლობა მზეო სითბოსთვის, სხივისთვის, მადლით და ნათებით. მადლობა მზეო, მადლობა მთვარეო, იდუმალ შიშს შენსას მადლობა, გარდამავალი ნათები დაკლებით მატებით დროში. მადლობა შენ, მადლობა ქარო, გაიყოლე დარდი ჩვენი, როგორც მოგესურვება ისე მოქმედებ, არჩევ კარგს ავს ნაწილაკებად, წმენდ ასუფთავებ გარემოს, შიდ ჰავას, გრიგალად ხარ ამისთვის. ქარო მადლობა, მადლობა ცეცხლო ფერისთვის, თბილად გიზგიზებ, იცი გარჩევა ნაკლოვანების და ადამიანებს აერთიანებ. წყალო მადლობა ნამისთვის, ცვარისთვის, ხელპირი გრძნობისთვის, მოწესრიგებისთვის. მადლობა წყალო. მადლობა დედა მიწაო რომ გამყარდი, ცაში განთავსდი, ჩვენი გზები ხარ, ჩვენი საზრდო ხარ. მადლობა მიწაო თესლზე, მოსავალზე, ბარაქაზე, სიმწვანეზე, მადლობა შენ. სურნელად გვეფხვევა შენი ნაყოფი, იმედი გვეძლევა, მადლობა, მადლობა. მიწაო მადლობა, მზეო მადლობა, ქარო მადლობა, მთვარე ხარ მადლობა, წყალო მადლობა, ნინო მადლობა. ვთქვათ ფსალმუნები, მადლობა უფალს ყველაფრისთვის. უფალო, უფრო მეტი მოგვმადლე, რომ გაგიხსენოს ადამიანმა. ძალიან მიგატოვეთ უფალო და გვაპატიე ღმერთო. გვაკლია შენი ხელი უფალო, დაგივიწყეთ, გვაპატიე ღმერთო. ნეტარ არც კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრმთოთასა და გზასა ცოდვილთას არა დადგა და საჯდომელსა უსჯულოთას არა დაჯდა, არამედ სჯულსა უფლისასა არს ნება იმისი და სჯულსა მისას ზრახავ იგი დღე და ღამე. და იყოს იგი ვითასა ხე დანერგული თანაწალსა დინელსა წყალთასა, რომელმან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასვივენ და ყოველივე რა ისახოს წარემართოს მას, არა ესრე უღრმთონი, არა ესრე, არამედ ვითარცა მტვერი, რომელ აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა, ამისთვის არა აღდგნენ უღრმთონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა, რამეთ უწყის უფალმა გზაი მართალთაი და გზაი ცოდვილთაი წარწყნდეს. უფალო, მოგვაცინე ყველა ბოროტება, ყველა უზნეობა, აივსო ფიალა, გადმოდის პირიდან, იქცევა მიწა, გილეკეფა უფალო, მადლობა ყველაფრისთვის. უფალო, რად გამრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენი და მრავალნა აღდგეს ჩვენზე და მრავალთა ჰქვან სულსა ჩვენსა, არ არ ცხოვრება მათი ღვთისა მიერ მისისა. ხოლო შენ ღმერთო მწე ჩვენ და ხარ დიდება და ასამაღლებელ თავისა ჩვენისა, ხმითა ჩვენითა უფლისა მიმართ ღაღად ვყავ და შესმა მთით წმინდით მისი დავწევ და დავიძინე და განვიღრძე რამე თუ უფალი მწე არს. არა შეგვეშინოს ჩვენ ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარე მოგვიცვეს. აღდე უფალო გვაცხოვნე ღმერთო ჩვენო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი რომელი გვემტერნეს ჩვენ ამაო, კბილი ცოდვილთანი შენ შეჰმუსრენ, უფლისა არ ცხოვრებაი და ერთსა შენსა ზედა არც კურთხევაი. დიდება უფალო, შენ სახელს აკურთხე ერი ჩვენი გვაპატიე ჩვენი შეცოდებანი, გაგვწმინდე ბოროტისაგან მამები უფალო. უპატრონო ბატკნებივით დავდივართ უფალო, მიგატოვეთ ღმერთო გვაპატიე. უფალო, ნუ გულის წრომითა შენითა გვამხრე, ნუცა რისხვითა შენითა გვსწავლი, გვიწყალე უფალო, რამე თუ უძლურნი ვართ, გამქურნე ღმერთო, რამე თუ შეგვიწრწუნდა ძვალნი და სული ჩვენი შეზრწუნდა ფრიად და შენ ღმერთო ვიდრემდის მოიქეც უფალო, იხსენ სული ჩვენი გვაცხოვნე წყალობისა შენისასა, რამე თუ არა არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღგიარო შენ. დავშვერით სულთქუმითა ჩვენი და დავბანოთ მარად ღამე ცხედარი ჩვენი, ცრემლითა ჩვენითა სარეცელი ჩვენი დავალტოთ. განდრიცხა გულის წრომითა თვალი ჩვენი, განკვთით ყოველთა ზედა მტერთა ჩვენთა, განგვეშორენით ყოველნი მოქმედნი უჯილოებისანი, რამე თუ შენსმა უფალსა ხმა იტირილისა ჩვენისა, ისმინა უფალმან ვედრებისა ჩვენისა, უფალმან ლოცვაი ჩვენი შეიწყნარა, სხვენოდნენ და შეწრდუნდნენ ყოველი მტერნი ჩვენნი. ამინ. მართლ უკუნ იქცე და რცხვენოდნენ ფრიად და სთუათ დიდება მამასა და ზესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალჟამიერ. უფალო, უფალო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა. ზედა, რამე თუ ამაღლდა დიდად შვენიერება შენი ზესკნელ ცათა, პირითა ყრმათა ჩვილთა წოვარ თაითა, დამტკიცე ქებაი მტერთა შენთა, რაითამცა დაიხსნა მტერი იგი და შურისმგებელი, რამე თუ ვიხილე ცანი, ქნული თითა შენთანი, მთვარე და ვარსკვლავები, რომელ შენ დააფუძნე, რაი არს კაცი, რამე თუ მოიხსენე მისი, ანუ ძე კაცისა, რამე თუ მოხედავ მას, დააკლე იგი მცირედ რამე ანგელოზთა, დიდებითა და პატივითა გვირგვინოსან ყავ იგი და დადგინე იგი ზედა ქნულსა ხელთა შენთასა, ყოველივე დამორჩილე ქვეშე ფერხთა. ცხოვარი და ძროხაი ყოველივე მერმეცა და პირუტყვნი ველისანი, ფრინველნი ცისანი და თევზნი ზღვისანი, რაოდენი ვლენან ალაგებსა საზღვათასა, უფალო ღმერთო ჩვენო, ვითარ საკვირველ არს სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა.. გვეწიდება მამასა და ძესა და წმინდასა. სულსა აზ და მარადისა მრავალჟამიერ. ვიდრემდის უფალო დაგვივიწყებ სრულიად, ვიდრემდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან, ვიდრე ვისვის დავიხსნე ზრახვანი სულსა ჩვენსა და სალმობანი გულსა ჩვენსა დღე და ღამე. ვიდრემდის ამაღლდებოდეს მტერი ჩვენი ჩვენზე და მოიხილე შეგესიმე ჩვენი უფალო ღმერთო ჩვენო, განანათლე თვალნი ჩვენი, ნუ უკუე დავიძინოთ სიკვდით, ნუსა და თქვას მტერმან ჩვენმან, მრე ვეყავ მას. მაჭირვებელნი ჩვენი იხარებდნენ შე თუ ვიზრა, ხოლო ჩვენ წყალობასა შენსა ვესავთ, იხარებდეს გული მაცხოვარებითა შენითა, უგალობდეთ უფალსა კეთილისყოფელსა ჩვენსა და ვაქებდეთ სახელსა ღმრთისასა მაღლისასა. ამინ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. უფალო, ვინ დაეშენოს კარავსა შენსა, ანუ ვინ დაემკვიდროს ფრთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდის უბიწოდ და იქმოდი სიმართლისა და იტყოდი ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა, რომელმან არა ზაკვაი ენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრებაი მახლობელთა მისთა ზედა არა მოიღო. შეურას არს მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშთა უფლისათ ადიდებს, რომელი ეფუძნოს მოყვასა თვისა და არა ესრუოს, ვერცხლი მისი არა მისა აღნადგინება და ქრთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო, რომელმან ყოს ესე, იგი არა იძრას მარად ჟამს. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალჟამიერ. ლოცვა მეფისა დავითისა ისმინე ღმერთო სიმართლისა ჩემისა, მოხედენ ვედრებასა ჩემსა, ყურად იღე ლოცვისა ჩემისა, არა ბაგეთაგან ზაკვალთა. პირით შენით განმართლებაი ჩემი გამოვედინ და თვალთა ჩემთა იხილენ სიწრფოებაი, გამოსცადე გული ჩემი, განიხილე ღამე, გამომაპყურვე და რა იპოვა ჩემთანა სისრუე, რაითა არა იტყოდეს პირი საქმესა კაცთასა, სიტყვათათვის ბაგეთა შენთა ისა დავისვენ გზანი ფიცხელნი, დამტკიცენ ფეხნი ჩვენი ალაგთა შენთა, რაითა არა შემიბრკუმენ სვლანი ჩვენი. ღაღად ვყავ რამე თუ ისმინე ღმერთო ჩვენი, მოყავ ჩვენ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩვენთაი. საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა ღვთომთაგან მარჯვენისა შენისათა. დაგვიცე უფალო ვითარსა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთაისა დაგვიფარე, პირისაგან უხსნოთაისა, რომელი გვაჭირვებდეს ჩვენ, მტერთა ჩვენთა სული ჩვენი მოიცვეს და ცმელი თვსი შეიყენეს. პირი მათი იტყოდა ამპარტავნებასა, განგვაგდეს და წესერა მოგვიცვეს. თვალნი მათი ყვნეს დადრეკილ ქვეყანად, შეგვრაცხეს ვითარსა ლომი, გამზადებული ნადირსა და ვითარსა ლეკვი ლომისაი იყოფებენ რაი ფარულთა. აღდეგ უფალო უსწრვე მათა დაბრკოლენ იგინი და იხსნან.. სული ჩვენი უხდოთაგან მახვილითა შენითა მტერთაგან ხელთა შენისათა უფალო, მცირეთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მათსა და საიდუმლოთა შენთაგან რამე თუ აღივსო მუცელი მათი განძრე შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა, ხოლო ჩვენ სიმართლითა ვეჩნოთ პირსა ღვთისა გამძღედ გამოჩინებისა დიდებისა შენისა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამი. ძმებო, ერთობის დროა, ღმერთმა გაგვაერთიანოს ქვეყანა, დედამიწა ჩვენი სინდისის და ნამუსის გადასარჩენია. მადლობა უფალო ყველაფრის, რასაც გვიკეთებ და რასაც აწი გაგვიკეთებ, კიდე მადლობა უფალო. მადლობა ღმერთო ყველაფრისთვის. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემიწყალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემიწყალე მეცოდვილი. უფალი არს მწყემსი ჩვენი და ჩვენ არაი გვაკდეს ადგილსა მწვანვილსა მუნ დაგვამკვიდრა ჩვენ წყალთა ზედა განსასვენებელთა და გამოგვზარდა ჩვენ, მოაქცია სული ჩვენი და გვიძღოდა ჩვენ გზათა სიმართლისათა სახელისა ღმრთისასა. ვიდოდი დღა თუ შორის აჩრდილთა სიკვდილისათა, არა შეგვეშინოს ჩვენ ბოროტისაგან, რამე თუ შენ ღმერთო ჩვენთანა ხარ, კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამას ნუ გეშინის გვცეს. განმგვზადე წინაშე ჩვენსა ტაბლაი წინაშე მაჭირვებელთა ჩვენთა, განაპოხე ზეთითა თავი ჩვენი და სასურმელმან შენან დაგვათრო ვითარსა ურწყულმან წყალობაი შენი უფალო თანამავალი. გვეყავ ყოველთა დღეთა ცხოვრებისა შენისათა დამკვიდრებად ჩვენ და სახლსა ღმრთისასა განგრძობასა დღითასა. ამინ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამი. თქვა ძმებო და დებო, გოდება ყველა ეშმაკთან შეპყრობილებისთვის. ფსალმუნი 51. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარა დღე, სიცრუესაც რახავს ენაი შენი, ვითარცა მახვილი აღლესულ ჰყავ შენ ზაკვაი, შეიყვარე სიბოროტე უფროი სახიერებისა და სიცრუე უფროი სიმართლისა სიტყვისა. შეიყვარე შენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაყუარი, ამისთვის დაგამხვა შენ ღმერთმან სრულიად, აღფხურას და გაგხადო შენ საყოფელთაგან შენთა და ძირნი შენი ქვეყანი ცხოველთაით. იხილონ მართალთა და შეეშინოს და მასზე და იცინოდიან და თქვან, აჰა, ესე რა კაცი, რომელმან არ აყო ღმერთი მწე მისა, არამედ ესვიდა იგი სიმრავლესა სიმდიდრისა მისისა და განძლიერდა იგი ამაობებითა თვისითა. ხოლო ჩვენ ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი სახლსა მთისასა ვესავ ჩვენ წყალობასა.. უფლისა მარაჯამს, გაღიაროთ შენ ღმერთო რამე თუ ყავ და დაუთმოთ სახელსა შენსა, რამე თუ ტკბილას წინაშე წმინდათა შენთა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ვთქვათ კიდე ფსალმუნები მადლობა უფალს. შეისმინე ღმერთო ვედრებისა ჩვენისა, მოხედე ჩვენსა ლოცვასა, კიდიქან ქვეყანისა შენ და ღაღად ვყავ მოწყინებასა გულისა ჩვენისა, კლდესა ზედა აგვამაღლე ღმერთო გვიძღოდე და იყავ ჩვენ და სასო გოდოლ მტკიცე წინაშე პირსა მტერისასა, დავიმკვიდროთ საყოფელთა შენთა მარაჯამს, დავეფაროთ საფარველსა ფრთეთა შენთასა, რამე თუ შენ ღმერთმან ისმინე ლოცვათა ჩვენთაი და ეს მკვიდრობაი მოშიშთა სახელისა შენისა, დღითი დღე შესძინე მეუფესა, წელიწადნი მისი მიდღნდე, ნათესავითი ნათესავად, დადგრების მარაჯამ წინაშე ღვთისა, წყალობაი და ჭეშმარიტებაი მისი, ვინ გამოიძიოს იგი. ესრეთ უგალობდეთ სახელსა უფლისა მარაჯამს და მიგცნეთ ლოცვანი ჩვენი დღითი დღე. ამინ. ამინ უფალ, ამინ. ყოველ დღე ვადიდოთ უფალი. ღმერთო გვიწყალე ჩვენ და გვაკურთხე ჩვენ, გამოაჩინე პირი შენი ჩვენზე და გვიწყალე ჩვენ. ცნობად ქვეყანასა ზედა გზაი შენი და ყოველსა თესლებსა შორის მაცხოვრებაი შენი. აღიარებდე შენ ერნი ღმერთო, აღიარებდე შენ ერნი ყოველნი, მხიარულ იყვნენ და იხარებდნენ თესლნი, რამე თუ განსაჯნე ერნი სიწფუებით და თესლებსა ქვეყანასა ზედა უძღოდი. აღიარებდე შენ ერნი ღმერთო, აღიარებდე შენ ერნი ყოველნი, ქვეყანამან გამოსცა ნაყოფი თვისი, გვაკურთხე ჩვენ ღმერთო, ღმერთო ჩვენო გვაკურთხე ჩვენ ღმერთო და ეშინოდენ ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა. ამინ უფალო, ამინ. ყველაფერი ბოროტი მოგვაცილე უფალო. შვილები არის ჩვენი ცოდვა, გვაპატიე ღმერთო, ღმერთო შეწევნასა ჩვენსა მოხედენ უფალო, შეწევნა ჩვენ და ისწრაფე, სხვენოდენ და კდემებოდენ, რომელი ეძიებენ სულსა ჩვენსა, მართლუკუნ იქცნენ და სირცლეულ იქმნენ, რომელი ზრახვიდეს ჩვენთვის ძვირსა, მიიქცნენ მუნთქუ ესვე სირცლეულნი, რომელი მეტყოდეს ვაშა, ვაშა, გალობდნენ და იხარებდნენ შენდამი ყოველნი, რომელნი გეძიებენ შენ უფალო და თქვეთ მარადის დიდარს ღმერთი, რომელთა უყვარს მაცხოვარებაი შენი, ხოლო ჩვენ გლახაკ და დავრდომილ ვარი ღმერთო, შეგვეწიე ღმერთო, შემწე და მხსნელი ჩვენი ხარი შენ უფალო, ნუ ყოვნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალჟამი. რომელი დამკვიდრებულ არს შეწევნითა მაღლისაითა საფარველსა ღმრთისა ზეცა თაისა განისუ ენოს რქვას უფალსა ხელის აღმპყრობელი ჩემი ხარი შენ და შესავედრებელი ჩემი ღმერთი ჩემი და ვესვა მას რამე თუ მან მიხსნეს საფრთხისა მისგან მონადირე თაისა და სიტყვისა მისგან განსაკრთომელისა ბეჭოსაშუალითა მისითა გფარვიდე შენ და საგრილსა ფრთეთა მისთასა ესვიდე საჭურველად გარე მოგადგე შენ ჭეშმარიტებაი მისი არა გეშინოდი შიშისაგან ღამისა და ისრისაგან რომელი ფრინავ დღისი. ღვაწლისაგან რომელი ვალ ბნელსა შინა შემსხუევისაგან და ეშმაკისა. შუა დღისა დაეცნენ მარცხენით შენსა ათასეულნი და ბევრეულნი მარჯუენით შენსა, ხოლო შენ არა მიგიახლნენ. ხოლო შენ თვალითა შენითა ხედვიდე და მისაგებელი ცოდვილთაი იხილო, რამე თუ შენ ღმერთო ხარ სასო ჩვენდა და მაღალი გიყოფიეს შესავედრებელად შენდა, არა შევიდე შენდა ძვრი და გვემაი არა მიახლოს საყოფელთა შენთა, რამე თუ ანგელოზთა მისთა და უბრძანებიეს შენთვის დაცვათ შენდა ყოველთა შინა გზათა შენთა, ხელთა მათთა ზედა აღიპყრენ შენ, ნუსა და წარსცე ქვასა ფეხი შენი, ასპიდსა და ვასილისკოსა ზედა ხვდოდი და დასრგუნო შენ ლომი და ვეშაპი, რამე თუ მე მესვიდა და ვიხსნა იგი და დავიფარო იგი, რამე თუ იცნა სახელი ჩემი, ხმა ყოს ჩემდამო და მე ვისმინო მისი და მისთანა ვიყო ჭირსა შინა, ვიხსნა იგი და ვადიდო იგი, დღეგრძელებითა განვაძღო იგი და უჩვენო მას მაცხოვარებაი ჩემი. მადლობა უფალო, მადლობა. ღაღადებდით ღმრთისა ყოველი ქვეყანაი, ჰმონებდით უფალსა სიხარულით, შევიდოდეთ მის წინაშე მხიარულებით და უწყოდეთ რამე თუ იგი თავადი არს უფალი ღმერთი, მან შეგვხსნა ჩვენ და არა ჩვენ, ხოლო ჩვენ ვართ ერი მისი და ცხოვარნი სამწყსოისა მისისანი. შევიდოდეთ ჭეთა მისთა აღსარებითა და ეზოთა მისთა გალობითა, აღუარებდით მას და აქებდით სახელსა ღმრთისასა. რამე თუ ტკბილ არს უფალი და მარად ჟამს არს წყალობაი მისი და თესლითი თესლანდი არს ჭეშმარიტებაი უფლისაი. ამინ. უგალობდეთ უფალსა ყოველი თესლები და ვაქებდეთ მას ყოველი ერი, რამე თუ განძლიერდა ჩვენზე და წყალობაი მისი. და ჭეშმარიტებაი უფლისაი გიეს მარად ჟამს. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. აქა აკურთხევდით უფალსა ყოველნი ღვთისანი, რომელიც დგათ სახლსა უფლისასა, ეზოთა სახლისა ღმრთისა ჩვენისათა, ღამეს აღიპყრენით ხელნი თქვენი წმინდათ მიმართ და აკურთხევდით უფალსა. გვაკურთხოს ჩვენ ღმერთმან სიონით, რომელმან შექმნა ცანი და ქვეყანაი, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალ ჟამიერ. ალელუია. აღუარებდით უფალსა, რამე თუ კეთილ, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. ალელუია. აღუარებდით ღმერთსა ღმერთასა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. ალელუია. აღუარებდით უფალსა უფალთასა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. ალელუია. რომელმან ქმნა საკვირველნი დიდინი, ხოლო მან რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. ალელუია. რომელმან ქმნა ცანი ხელის ხმის ყოფით, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. ალელუია. რომელმან დაამტკიცა ქვეყანაი წყალთა ზედა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. ალელუია. რომელმან ქმნა ნათელი დიდინი მხოლომან, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. ალელუია. მზე მფლობელა დღისა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. ალელუია. მთვარე და ვარსკვლავები ხელმწიფება ღამისა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. რომელმან დასცა მტერი პირმშო თურთ თვისით, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი და გამოიყვანა ერი შორის მათსა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. ალელუია. ხელითა მტკიცითა და მკლავითა მაღლითა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. რომელმან განაპო ზღვაი მეწამული ორად, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი და განიყვანა ერი შორის მისა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი და შთასთხია მტერი ძალი მისი ზღვასა მას მეწამულსა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი, რომელმან განიყვანა ერი თვისი უდაბნოდ, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. ალელუია. რომელმან დასცნა მეფენი დიდიდნი, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი და მოსწყდა მეფენი ძლიერნი, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი და მისცა ქვეყანაი მათ სამკვიდრებლად, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი, სამკვიდრებლად აიასა თვისა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი.. ჰალილუია. რამე თუ სიმდაბლესა შინა ჩვენსა, მოგვიხსენა ჩვენ უფალმან, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობა იმისი, ჰალილუია. და გვიხსნა ჩვენ მტერთა ჩვენთაგან, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობა იმისი, ჰალილუია. რომელმან მოსის სასჯელი ყოველსა ხორცი ელსა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობა იმისი, აღუვარებდით ღმერთსა ცათასა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობა იმისი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. აქებდით ღმერთსა წმინდათა შორის მისთა, აქებდით მას სამყაროითა ძალისა მისისაითა, აქებდით მას ძლიერებითა მისითა, აქებდით მას მრავლითა სიმდიდრითა მისითა, აქებდით მას ხმითა ნესვისაითა, აქებდით მას ფსალმუნითა და ებნითა, აქებდით მას ბობღნითა და მწყობრითა, აქებდით მას ძნობითა და ორღანოითა, აქებდით მას წინწილითა კეთილი ხმითა, აქებდით მას წინწილითა ღაღადებისაითა, ყოველი სული აქებდეს უფალსა, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. მე ვარ უფალი ღმერთი შენი, და არა იყვნენ შენდა ღმერთი უსხონი ჩემსა გარეშე. არა ქმნე თავისა შენი კერპი, არცა ყოველივე მსგავსი რაოდენი არს ცათა შინაზე და რაოდენი არს ქვეყანასა ზედა ქვე და რაოდენი არს წყალთა შინა ქვეშე ქვეყანისა, არა თაყვანი სცე მათ, არც ამსახურებდე მათ. არა მოიღო სახელი უფლისა ღვთისა შენისა ამაოსა ზედა. მოიხსენე დღე იგი შაბათთაი და წმინდა ყავ იგი. ექვს დღე იქმოდე და ქმენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე არს ღმრთისა უფლისა შენისა. პატივი ეც მამასა შენსა და დედასა შენსა, რათა კეთილი გეყო შენ და დღეგრძელ იყო ქვეყანასა ზედა. არა კაცკლა, არა იმრუშო, არა იპარო, არა ცილის წამო მოყვასა შენსა ზედა წამებითა ცრუითა. არა გული გითქუმიდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არა გული გითქუმიდეს სახლისა მოყვასისა შენისა, არცა ყანისა მისისა, არცა მონისა მისისა, არცა მხევლისა მისისა, არცა ხარისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოვლისა საცხოვრისა მისისა, არცა ყოველი რა იყოს მოყვასისა შენისა. არა გული გითქუმიდეს, დიდება უფალო შენ სახელსა, მადლობა გამჩენო ღმერთო ყველაფრისთვის. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყოს სახელი შენი, მოვიდეს სუფევა შენი, იყოს ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა მოგვე ჩვენ დღეს და მოგვიტევე ჩვენ თანანადებნი ჩვენნი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შეგვიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ გვიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენია სუფევა, ძალი და დიდება,. მამაც და მარადის და მრავალ ჟამიერ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. ღმერთო შვილების გამო, ჩვენი მომავალის გამო გადმოგვხედე, გვაპატიე, გაგვაერთიანე და გვახსნევინე ქვეყანა ბოროტისაგან, ფულისაგან, ფულის სიყვარულიდან კერპად გახადა ხალხმა ფული უფალო, შვილებია ცოდვა უფალო ღმერთო, შვილებია ცოდვა, ეშმაკი ატყულებს ჩვენ შვილებს, შვილებს გვპარავენ ღმერთო. მოგვხედე, გვაპატიე, შევცოდეთ ჩვენ მამაბებმა, ჩვენ შევცოდეთ დიდათა გვაპატიე ღმერთო და იხსენი ჩვენი ერი ყველა ბოროტისაგან, ყველა არამზადობისაგან, რაშიდაცა ვართ გახვეული 100 წლეულებია უკვე. გაგვაერთიანე სიყვარულში, თავდაბლობაში, ძმობაში, მეგობრობაში, არამედ შურში და ბოგმაში, ხოლო სიყვარულში უფალო, დიდება შენ სახელს ღმერთო და გვაპატიე ცოდვილებს. ზან მიგატოვეთ უფალო, ზან გიღალატეთ, უღირსად მოგექესით, მივატოვეთ მეგობრობა, ძმაკაცობა, ნათესაობა. დავაყენეთ წინ მარტო ფული და კი ვიღებთ სასჯელს უფალო. არა სინდისი, არა ნამუსი, წახსენილები გავხდით ყველანი. ფული და დავიყენეთ წინ, საკუთარ სამარცხვინოს ვეღარ ვხედავთ. იმხელა მუცლები დაგვადო ბოროტმა. ქეიფში და დროს ტარებაში ვატარებთ, დროსაც ჩვენი შვილები ჭიბგარმოყრილები დადიან ქუჩა-ქუჩა. ასე შეჩვენებულები გაგვხადე უფალო და მადლობა. ღირსები ვართ. რო ჩვენ მამებმა ჭამენ ტყემალი და ჩვენ კი მოგვეკეთა და ჩვენ შვილებს აგერ მილები უფალო. შეგვიბრალე გვაპატიე ღმერთო. ძალიან შევცოდეთ. ძმებო და დებო, აბა დროებით. შეგვეწიოს უფალი მამა ზედა სული წმინდა. ერთობის დროა, გადაგდოთ გვერდზე ყველაფერი, სხვა დანარჩენი და ვიმართულოთ დროებით. გილოცავთ ძმებო და დებო მეც. დიდი მადლობა ყველას. დიდი მადლობა ყველას ძმებო და დებო. უფალო იესო ქრისტე ზეო ღვთისაო, შემიწყალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ზეო ღვთისაო, შეგვიწყალე ჩვენ ცოდვილნი. დალოცვილები იყავით ძმებო და დებო დროებით. უფლის წყალობით ერთობის დრო გვაქვს ხალხო, შვილები გვეღუპება, შვილები დროებით. შვილები ხალხო, შვილები ცოდვები არიან.